ზდაროვა სასტავი, მე ვარ აიბალი, თქვენ ხართ ჩემს სახლზე და ეს არის ქილერის ცხოვრების მორიგი ეპიზოდი, მესამე ეპიზოდი არის თუ არ ვცდები რა. უყურეთ ბოლომდე გიჯობა ეპიზოდი. გავეშვი ლექსოსთან ბიჭო, ეს სტრომი ვინ არის, ერთი გამარკვევინა და აუ დავბრიდავ მაგას უეჭველი. ერთი მოვიდე აქ. ზდაროვა ლექსო ბრატ, კაროჩე რა. ეხა უყურე როგორი თემა არის. ტრომი უნდა გამირკვიო ვინ არის. ტრომი, კაროჩე, ეხა უყურე, მაგას გარკვევა არ უნდა, ტრომი არის ერთ-ერთი ქილერია შენსავით რა. მაფიას ემალება თავის ბუნკერში, ბუნკერის მისამართს მოქცა. მიდი, მიდი ხო უცებ, მიდი, მიდი, მამი, მამი. ვიცი რომ დრო უნდა მაგას ესე რომ ჩამოვჯდები აგერ და მიდი შენ გამიჩითე უცებ, მიდი. ე, აიბალ. აიბალ. აუ, მეზარება ფურცელის თრევა და ტელეფონზე ჩამიგდე რაც მურად, მიდი რა. ჩამიგდებ ხო? კაი, კაი, ჯიგარი ხარ, კაი. წავედი ეხა მე რა. ჯიგარი ხარ ბრატ, აი მე იმენა მევასებ, იმენა მაგარი ადამიანი ხარ ლექსო. პროსტა არავის არ უთხრა ეხა ეგ. კაი, დავეშვი მე და ტელეფონზე ჩამიგდე. აჰა, მომივიდა. დავაი, დავაი. ე, ბიჭო, მოიცა? ხო, რა არის ლექსო, რა არის? რა არის აბა? ფრთხილად იყავი, ეგ ტრომი მაგარი აპასნია. ყურებზე ხახვი არ დამაჭრას რა, მაიცა ერთი კაცო. მე და ჩემი თოფი ბიჭო, აი ვინ რა უნდა გვიქნას მე და ჩემ თოფს. <laughs> ვინმეში არ შეგეშალო. კაი, მიდი აბა ლექსო. აჰა, ესე იგი, ლოკაციაც გვაქვს. ეხლა დავეშვები ტრომისკენ, მაგას დაერხა. ეს ადგილია? აქ ბიჭო გუშინ არ ვიყავი? აქ გუშინ ვიყავი ძმა, ვიცი ეს ადგილი კაცო. ანუ აქ აქვს რაღაცა ბუნკერი. ე, სასასვლელი. ხო არ ღადაობ? ოპა, ჩავიდე აბა. ფუ რა სუნია? ვა ეს რა არის ბიჭო? რა გადარეულია ძმა? თეთრი თავის ქალები, შავი თავის ქალები, თავები, არა ძმა, ეს გადარეული ვიღაცაა, ჩემი კაი, ფრთხილად უნდა ვიყო ძმა. ტაკ, აბა. არავინ არ არის ბიჭო, არა იყო არ არის აქ? ცარიელია ბიჭო. აუ ძმას რა იარაღები აქვს? გაჩერდი. თორემ გესრი. მოიცა ტრომი შენ ხარ? კი, მე ვარ ტრომი. შენ ვინ ხო და ხარ? თუ ტრომი ხარ, შენი. ვახ! იარაღით მორთვა. ფუ შენ როგორც ჩანს როლები შეიცვალა, აბა. აბა მიდი კუთხეში პატარა ბიჭი, მიდი მალე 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 მალე. ვინ ხარ ბიჭო, ა? ვაიმე. მკვლელი რატო გამომიგზავნე? შე არა კაც, ვერ მიცანი? ვერა, ვინ ხარ? მე ის ვარ, ვისაც მკვლელი მიუგზავნე, ბიჭო. აი ბალი ვარ, რა გეგონა მკვლელს რომ მიგზავნდი, ვერ მოგაბნევდი? შენ აიბალი ხარ, ანუ მაგრამ მე მკვლელი, შენ ცოტა ხო არ უბერავ ძმა? უბერავ ბიჭო, ტიპი სახლში დამადგა მკლავდა. ხო არ უბერავ, მე ეგ გამოგზავნე, იმიტომ რომ ერთა ვართვალა შენთვის რაღაცები მაინტერესებდა ბიჭო შენთან. რა ინტერესებით ხარ ჩემი ძმა ვაფშე? მკლავდა, ეგ დებილი ხო არა ჩემი? ო ძმა გეუნები მკლავდა მეთქი. როლა ამიტეხა ფერმაში. აუ, აუ, მყოფი ყოფილი. კაი, ეგ კი არა, შენ ვაფშე ვინ ხარ ძმა? ან მაფიაზე ვაფშე რა იცი? რა ვიცი მაფიაზე? შენ გგონია მე შენზე არა გამოუცდელი ვარ? ამ პროფესიაში უკვე 10 წელი ვარ და შენ გუშინ წილ ჩამოხვედი ბიჭო ამ ქალაქში. აქ ბიჭო მაფიასთან პრობლემები მქონდა რამდენი ხანია, იცი ბიჭო? ბიჭო მე ქალაქში ჩამოვედი მე ერთ 15 წელია ქილერი ვარ. ხო, მაგრამ ქალაქი არ იცი, ქალაქი მაფიებითაა სავსე ჩემი ძმა. ეგ კი არა, რა ძერს კი ბუნკერი გაქვს? ო, აქ ვიმალები ის მაფიები ვერ პოულობენ, მაგრამ ვიღაც როგორც ჩანს ვერ იმალები მოგაგენე. კაი და რას მთავაზობ? რას გთავაზობ ჩემი ძმა და ერთად გავერთიანდეთ და ეგ მაფია მოვიშოროთ რა. კაი ძმაო, შენ ჩემიანი ყოფილხარ და აჰა ეს შენი იარაღი აიღე. კაი, მაშინ წამო ძმა ჩემთან ის ტიპი დავაბირ აქ რო გამომიგზავნე და. აა ეგ მე მივხედავ რა გეხვეწე მომაკლე. წამო წამო. ფურ ზანგები მოვკალი ხო არ გინახია კაცო? ზანგები რატომ მოკალე? რასისტი ვარ. ფუ. იარაღი ჩაიდე. ჩადაბილი მაქვს ძმა, ხედავ? ვახ, ოუ, ფეხი. შენ აღარ მითხრა ძმა, ქალაქი არ იციო. 5 წელი არ ყოფილხარ გარეთ, ჰე? აუ, ჩემ კაი. აუ, ეს ქუჩა როგორ მეზიზღებოდა პატარობაში, ავტობუსმა გამიტანა. ხო და აქ მე ვცხოვრობ. აი ძმა, აგერ უყურე, ღამე გამეღვიძა და აგერ ძმა, შემოვედი ქვემოთ შესამოწმად და შუშა ჩამიმტვრია. და ეს კარები რო გავაღე, აქ იდგა და მერე ფეხი დამიცურდა და ჩამოვარდი ქვემოთ, გავითიშე. წამო ჭერში არის და ავიდეთ. მოვედით ბრატ, მოვედით. რა იყო ბიჭო? მე რო გამოგაგზავნი ამ მისიაზე, ბიჭო, რატო არ ასრულებ ამ მისიას? სხვა მისიას ხელი რატომ მოკიდე? თუ გონი ბიჭო, მოდი გამოდი ერთი წამ აქეთ, აქეთ. გონი ბიჭო, ეს მაფიებმა დაიქირავენ, დაინახენ ალბათ ჩემთან რო იყო და ალბათ რაღაც ინფორმაციებს ეძებენ ბიჭო, ეს ნიღაბ გადაუცვა აქ. აუ, ბაზარი არაა, იმიტომ უნდა ჩემი მოკვლა. კაი ბიჭო, ეხა აღიარე ძმა, აღიარე და არაფერს არ გიზამთ. კაი ძმა, კაი, არ მომკლათ, ვაღიარებ ბრატ. გამომიგზავნეს მე მაფიამ გამომგზავნა, რომ ორივე მომეკალით რა. შენ დაგიქირავ, ანუ ერთმანეთს უნდა გადამეკიდეთ და უნდა მომეკალით. თენგომ ასე მითხრა, მე რა შუაში ვარ, გეხოცები გამიშვით რა, გთხოვთ არ მომკლათ. ბიჭო, გაიგე რას იძახის? ტრომ, გაიგე რა თქვა? რა თქვა? ცოტა ყურში პრობლემები მაქვს. მაფიის ბოსს რა ქვია გამახსენე ბრატ? თენგო მგონი თუ. ხო, მერე თენგომ დამიქირავაო ძმა, თქვა აგერ. კაროჩე ეს დაიქირავა თენგომ ძმა და უნდა გადავეკიდეთ ერთმანეთს. კაი, ამას რა ვუყოთ ეხა ძმა? რავი. რა უნდა მე ვიცი რას უნდა ვუყოთ. კაი, შენი იყოს ბრატ. აა ბიჭო, აგრე, ო, ო. ო ის ვა, აუ ამის ო ფეხი. კაი, ეს მოვიშორეთ, მოკვდა, მაგრამ ეხა რა გავაკეთოთ ძმა? ბიჭო, მე ძმაკაცი მყავს ერთი ლექსო რა, ჰაკერია რა, ყველანაირი ინფორმაცია აქვს. ლექსო რა, ლექსია? მაგით მოგაგენი და წამო მაგას ვკითხოთ მაფიაზე შეიძლება რამე იცოდეს. მაგით მოგაგენი ბრატ, ძალიან ძვირს კი არის თავის საქმეში. საიდან იცოდა ძმა? 10 წელია ისე დავდივარ პოლიციამ ვერ მომაგრო და მაგას საიდან მომაგრო? მართლაც რომ პროფესიონალი ყოფილიყო. ხო, ლექსო კლასნია, ბრატ. მაგრამ ეხა შეიძლება სახლში იყოს და არ იყოს სამსახურში, არ ვიცი. ბიბლიოთეკა მე რა ვიცი, მე ვიცი კაცო საით იყო. არ გამოვსულარ ღამე, უკვე ძალიან ბევრი ხანიო. არ იყო სამსახურში, აგერ სახლში იქნება ძმა თავისთან. წამოდი შემოვედი აბა. აი მედია ბიჭო, თორემ მომავლიე მთელი ქალაქი. შემოვედი. ლექსო! ოპა, აგერ ლექსო, ლექსო, ნახე ძმა, ტრომი მოვიყვანე, არ შეგეშინდეს, ჩვენიანია ტრომი. ზდაროვა ლექსო. კაროჩე, ეხა რა თემაა, კაროჩე, მაფიას უნდა ჩვენი მოშორება და შენ მაგ მაფიაზე რამე ინფორმაციები ხო არ გაქვს რა, რო გვითხრა. კაროჩე, მაგ მაფიას აქვთ ბანკი რა, იქ ფულსაც ინახავენ და კომპრომატებსაც და თუ კომპრომატებს იშოვით, გაუბაზრებთ და ჩამოუშლით რეპუტაციას. აა, აგერ რო ბანკია, მაგათია, კაია ძმაო. ბაზარი არა. სანამ გაგრძელებ რაღაცას მაგარია მეთქი. ლექსო საღოლ შენ საიდან მიპოვე ხო 29, მაგრამ მადლობა, მადლობა რა. ე ისე ხო, საიდან მიპოვე ჩემი ძმა, ე? ე ბიჭო, ლექსო ჩვენია ძმა, რას აკეთებ? კაი, ჩვენი. აი აბა ლექსო, ჯიგარი ხარ ძმა და მერე წილში გაგიყვან შენც მაგაზე არ ინერვიულო, ფულს შენც მოგცემთ. პროსტა ეხა ლიჟბი ის ვქნათ, რომ გავძარცვოთ რა მაქაურობა. კაი ბიჭებო, მიდი აბა, ხომ ერთი თქვენკენ და ფრთხილად იყავით, მაინც მაგარი აპასნია ეგ მაფია. ერთამ შენ CCD-ა გაქვს რაც მე? იასნა ბრატ. შევარდებით ბანკში. კაი აბა ლექსო დავაი ძმა. 1 მილიონს თუ ვიშოვით 15 თეთრს მოგცემ ძმა. 15 ბევრია, 10, 10. აი ახლა უყურე, წერაქვები დაგჭირდება და ავტომატები დაგჭირდება შენ კი გაქვს და რა ვიცი, დავიშალოთ ეხლა და მერე შევხვდეთ. თან ივარჯიშები წო რამდენი ხანია გარე არ ყოფილხარ. ხო, თან გაციებული ხარ ცოტა. ხო და მაგას ვამბობ, რომ დავიშალოთ, ცოტა გავივარჯიშოთ, ავტომატები დავითრიოთ და ეგაა რა. პისტოლეტებით ბიჭო, ო ბიჭო, ოი ჩემი დაბრდო ყველი. პისტოლეტით რა უნდა ქნა ძმა? რა იყო რა სუსტი ხარ ბიჭო, ხელი მოგზა ზედალი. დავაი აბა. და სტაფილო ჭამე სიმაღლეში გაიზრდები. წეტი შენ. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგწონთ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ტრომიც არხიც გამოიწერეთ, თორე აღარ გადამაღებინებთ აბა რა ბიჭო, ურაკაია მივაქვს შემთხვევაში. ფუ, გადი ჩემი კაი. ხო და გამოიწერეთ არხი ჩემის და ტრომისაც და დაალაიქეთ ვიდეო. თუ გინდათ რომ კიდე დაიდოს კილერის ცხოვრება. იმიტომ რომ ბევრი ვიწვალი ამ ვიდეოს გაკეთებაზე. ე, ერთ წამს არა დავამთავრებ. გამომხედე. ტრუსიკი დაბლა კი არა, ხელები მაღლა ტრუსიკი დაბლა დროსი. ხო და რადგან არ მაცვია რა ვიფიქრე, იცი? შეგეხები. მოდი აქ. შველე შველე შველე. ეს რა არის? თუ შეგეშინდება, მე ვიცი რასაც. რა შვება ძმა? რას აკეთებს? რო? გაიბაგა. ბიჭო. ნუ გასწორდი რა.